გადაცემის პარტნიორია Coca-Cola. მეგრელიცია გქმარს შორ. გოგოცო, არ მაინტერესებს უკვე მართლა და მართლა აი ყელში ხარ ამოსული მე. წადი ვაფშე შემეშვი რაც გინდა ისაკეთე რა შენ შენთვის მე ჩემთვის შემეშვი ვაფშე. ვაი, შესაწყალი ეს ამას უყურე ერთიჯე ბეყეია. მე სულ იმას ვაკეთებდი რაც მინდოდა, რასაც მინდა იმას გავაკეთებ ყოველდღე, რასაც მინდა იმას ვაკეთებ კიდე რო იცოდე. ო და იქეთ შემეშვი შენ, დავაი ახვია ხო. ხო და всё, გოგო, მაშინ მორჩა ჩვენი დანაცხოვრება. შენ ვერ შეიძლება ბეყეს ქონება, გოგო, ვერა, ვერ შეიძლება. არა და გოგო, რამხელა ქარხანა უნდა ჩამებარებია შენთვის იმენა 100% დობა მქონდა და აი მაგნდობით ისარგებლა ზუსტად აგეკი ნამაჯეკი კი თუ იმენა ბეყევის გაუბადრებია. აი მინდა ხა ეს ამოძახილობები რაღაცა სარგებლობებზე. შენ შენ თავს მიხედე და ენა მიიგდე მეთქი აქ ამყელა პიყვინია კაცი რომ იდგა ხარ აქ. არ უხდება კაცამდენი ლაპარაკი და ტლიგინიანის. მომისმინე აქ, გინდა დაშორება. არ არის პრობლემა, ნეთ პრობლემა. მე არავის არ ვაკავებდი და არ ვაჩერებ ჩემთან. დავაი ახვიე მეთქი გეუბნები. ოღონდ ქონება ნახევარით ნახევარზე. რასაა გოგო რო ამ ქონება კი არა ის კი ვაფშე არაფრის გამყობი არა ვარ მე არაფერს არ გაგიყობ აზრი არა აქვს ვაფშე აღარც ახსენებ მეორედ იცოდე იმენა აზრი არა აქვს ვაფშე ქონება ვაწეხარ მომენდო ამან ჩემი თქილი აი შენ პატრონი იცინე ბეყეია ყვარაცხელია სხვათა შორის თუ არ გამიყო პირდაპირ სასამართლოში გვექნება ჩვენ კონტაქტი რო იცოდე მე უკვე ადვოკატი მონაძებნი მყავს ვინა გოგო შენი ადვოკატი ვინ არის? ზათხარ? ვინა ამი? ტვიტერი შეროზია არის ჩემი ადვოკატი, ჩემი ბუძი. სოფლიოში ყველაზე უმაღლესი დონეების დონე არის. არა, ტვიტერი გამიგია, კაი ადვოკატი, მე რა დონისაც გინდა გოგო, იმ დონის იყოს აზრი არა აქვს, მე შენ ვაფშე ვერაფერს ვერ გაგიყობ და ვერც ვერ ამინდა ამაძალებს, მაგრამ აზრი არა აქვს, მაგას საუბარზე ვაფშე სად არის ხალბატონი ბიწო, მოვიდეს ერთი ბიწო რომ. გითხარი მე შენ დაახვიე მეთქი ახლავე აგერ შენ. შენ გოგო მომი გადაგაცხავ ხა შენ ამაძლებს ამში და მე რა იმას შენ მომენდა. და ამინდა გადიჭერს გოგო. შენ ვერ აგეფოფინე და გელოდია მე მგონი ამგივე და აი წუთით ხა დენი ბიჭი არ დენი გოგო რა დღეში ხარ შენ თუ იმენა ჩემი ბრალი არ არის გამაგებინი ხომ შეიძლება წესი რა დაქტომე მოხლედი და გეტყვი რა პირდაპირ მოკლედ აღარა მაგ მენერები აი ახლა გული არ გამიხეთო ხარ ვიცი მე რა დგინა ეს იმასკენ მე უნდა დამშორდებსი ამ ქალბატონს აღარ შემინე მე ამასთან დაწყობ ხო და მოშორდი გოგო აკენან შენი რა ჩეჩკა ვარ თავში უძველი არ მინდა ვარ ქარაბელი გამაგებინი რა მოხდა ერთი შვილი ხო კარგად იყავით რა რაღა რა მოხდა სადა მაგმე ამის დროდან ნერვები ხა ამას რო უძდიო კაცო ამას ვაქციო ყურადღება თუ ჩემ ბიზნესი იქეთ კაცო გამიჩერდა ყველაფერი ამის ბიჭების და ამის ძემლაში შენ თუ გახსოვს ის კიდე კიდე დავდებს ვიღაცებს ცალკე ამის ბიჭებს დავდებს ცალკე ამის ცხოვრებას და შენ თუ გახსოვს მე ერთი პერიოდი სნიკერში ნაკლები თხილი რო იყო კი როგორ არ მოხილები აღარ ხო და ზუსტად ამის ბიჭებს რო დავდებდი და ამის დეპრესიულ ცხოვრებას რო გადავყევი სნიკერსმა კიდე გამ 15 წლიანი კონტრაქტი გამიუქო ასაპარაკო ფე გარვიცხო სნიკერსი ფოტოდებო აქეთ ბეყე ხო და სანამ დავიღუპე მიხედეთ რა არ მინდა ის გოგო შენ მართლა რასულელო ფამხელა გოგო ხელი ჩამიწიე შენ ამას უყურე ერთი ეს გათავხედებულია გეხვეწები ბეყე მომისმინე ეხლა რას უსმენ ამას კაცო სულელია ჩერჩეტი არ გინდა ეს ნაადრევი გადაწყვეტილება არა რა ქალბატონობიც მომისმინე ნაადრევი გადაწყვეტილება გაცხარებულია გაბრაზები რა ეს ამ მიზეზი მაგ 1000 იყო მერთერ მაგ რა გეტყა მაგ მეგრედი კალია და ელარჯის გაკეთება არის ეს მეტი რა გელაბა რამე გამოს ბეყეი ახლა პირად შეურაცხყოფაზე ნუ გადმოდიხარ თუ არა მართლა არ ვიცი აქ აკხელაჯზე შე უძდელი ბიჭი შე მომისმინე ეი მელარჯი თუ და მიმეგუდე მაშინ არა და ვეცადე კაცო შემოვახვიე ესე ბიჭო ყაზე შემოვახვიე მაგრამ ეს ჩემი ელაჯი გაიწელა და გაიწელა ჩემი შედევრი დაეგდე გოგო გოგო დაჯექი ერთი წუთი შენ უშტლიკინობ რაღაცებს ბეყე მომისმინე ახლა გიხვეწები ახლა შენ ვეგ ნაბიჯი გადადგა შვილო ხო იცი ჩემი საკუთარი შვილი ეს წავა ხელიდან წასულია არა უკვე წავა ბეყე წავა ხელიდან და იმაზე ათმიეს ფოჩოფოჩოები ლაპარაკები და რაღაცები ლაპარაკები მომივიდა კალაპუგაჩოვა შეხედე შენ შეხედე ამას თუ რა გინდა შენ გამაგებინე ერთი წუთი მომხედე რომ ისევ სოჩიკებთან იყო ატუზული და ესეც დიო ხო მე ვარ შენ გალო მე ვერ მიყურება აქ თვალითვაში გამიხარე ერთი და შეხედე ჩემ ვიზუალს რომელიც სოჩიკებთან გალო ის იქ ჩავკალი ისიაკო სოჩიკები მე სუსხვანაირი განახლებული განვითარებული ვჟიზნე ციაკო ვარ მე თო შენ მიშველე მე ამის ნერვები არ ამაკ ბეყე მე შენ ძალიან დიდ პატივს ვცემ მაგრამ დედა
ამის უნდა დაურეკო. Всё, აქ დამთავრებული ამბავი რა. ახლა ვერეკად და შეთან. სადმაგ მე შენი ნერვები. ბიცო, რა кайშლა. Гади, იქით კენკაცო ნუმეტენები ვერეკავდე და შეთან. Кукла, ბიცო, супта кукла. Гадитко, იქით, гади არ მინდა შენი აფერი. აი ხალი, აი ბეყე, რა გეუნებოდი მე არ დაურეკე. დედა შენთან ვერეკავ, გამი. აი ბატონო, დარეკე და უთხარი რომ ბეყე მოკვდათქო. მოიცა, რატო უნდა უთხრა ვითომ? ბეყე რა მოკვდა, ბიჭი არის ცოცხალი. თუ ეშმაკს გოგო ეფზი ძაღიშენ მახსნა სულელი აი რო ჩამოდის ყოველთვის ისეთ ამბავს ეხავს ხოლმე რომ ყოველას გონია რომ ვიღაცა მოკვდა დიდი ამბავი ახლა შენზე თუ გაიო რომ მოკვდე არ მაინტერესებს სულ რეკავდე და შენთან ხებობა ეხლა და მოკხედო შენ თვითონ შენ გოგო ალიო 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 ა ხო გითხარით არა მოვიდა ვაი ჩიმწოდვა დედა მოვიდა ეს რა გავიგე დედა კარგი, ხალო, რა გჭირს, რა გაყვირებს, შემოდი ჯერ დავილაპარაკოთ, ანეკ თოკი რა არის წელზე რო გიკინდია გამაგებინე. ხალო, ეს თოკი ვალტერი ჩამოვრჩა გზაში და რო არ დამკარგო და მივაბი, თორე რომ მოურგოდი რიკოცე ორჯერ გადაიმართა ხიდიდან და ამ თოკი დამოვიყვანე. თორე წაიღებდა ძირულა. შემოდი ვალტერი. მოდი ბიჭო, მოდი. ვა! მომეძგება პირველი ხმა. ვა! აიმი არა მაქვს მე თქვენი ნერვები. აგე შენი შვილი და მიხედე თავში ხვარი ხარ. აჭე ქევალტერი რა ხდება როგორ გადაწყვეტ ისე გააკეთე. დაიხარე ბიცო შენ აიხარე. სატარი ეს ხალი მომიყევი რა ხდება ბეყე. აი, გეტყვით რა პირდაპირ და ვიცოდი ესე მაგალითად რომ ჩამოხვიდოთ, უნდა დავშორდეთ რა, კაროჩე მე და თქვენი შედევრი გოგო არ მენდა ყავდეთ თქვენ და მიხედეთ მოუარეთ არა მაგმე მაგის ნერვები და არ დრო კიდე. რატო შორდებით ბეყე? ოღონდ რატო, ეხა ვითომადო მიღალათ, რატო დავშორდები? ვაი! ახ დედა. დედა. მოიცა ვისთან მიღალატა? ვისთან მიღალატა? ეხა ეგრო დავიწყოთ ვისთან მიღალატა? ძალიან შორცავალ და გამორიცხვის მეთოდით გეტყვით. ჩემს გარდა ყველასთან. ხო და აღარა მაგ აღარა მართლა აღარა მაგ მე ამისნერებ და არ ბიზ გოგო ვიღაცა თბილისელ ბიჭა ზუჟუჟუნებს თვალებს და ეხა მართლა ზადდები ამას მე აქეთ დამეგზა ბიზნესი ამის გადამკიდან მომიგო დედა რა თბილისელ ბიჭებს გოგო გააფრინე შენ გინდა მოკლა თუ რა გინდა მითხარი არა დედიკო არ მომკლა ჯერ მომკლა დედიკო იცი რა თქო იმიტომ რომ ორი ძალიან ჩაფულიანებული თბილისელი ბიჭი მეკურკურებაო და თუ რა მე გამომივა გამომივა თუ არ გამომივა და ემ მაშინ მომკალი მაგრამ 80% ორივე ჯიბეში მყავს ჩასმული. Я так чувствую. Ахла мамучи. Давშორდები მე ამას. კონების ნახევარი ჩემი იქნება და всё. გაჩერდი გოგო, არ თქვა თქო მე მეორედ არ გაგიყვებ შენ არაფერი. სარეცელი არ გამიყავი გოგო და ქონება რანაირად გაგიყო. ვერ ახარ შენ ნორმალური წადი მოშორდი აქედან დროზე გადე და წაიყვანე და. ნისმინე ხა ცია. თქვათ დაშორდი დედა. რითი აპირებ დედა ცხოვრებას? ხალო შენ რამ გამოგატვინა ამ ხელაკალი? არ გითხარი მე დავშორდები და ქონების ნახევარი ჩემიათქო. არ გითხარი მე შენ? ძია მომისმენი აგერ კიდე ახა გეტყვი მეტი სიმკიცისთვის ჩქიმი დედას გეფუჭვა შენ ვაფშე რამე თუ გაგიყო გოგო საერთოდ და აღარ თქვა იქ მეორედ ვაფშე გაჩერდი და ცხრა ძმამ გაიყო ერთი თხილის გული და შენ კიდე ახლა ბეღუნია მე იმას არ მოწევ ქარხანას გაჩონდი რა მიხედავთ ხო ხედავთ თქვენ რაღაც არეულია გოგო მოიცა და ერთი დაველაპარაკო მაცხად ერთი მოდი გოგო ვიფიქრე ეს თქვი რაღაცად გო მაგრამ არ მომწევია ცოტა ხანი მოიცადე მომისმინე ნამდვილად უნდა დაშორდე დედიკო იქნება არ დაშორდე. ო ამეთქი მე ვთქვი არ მჭირდება მეთქი კაცო ამ ბეღუნიას ერთად ცხოვრება არ მინდა კაცო მე მინდა თბილისის ვეთქი ბიჭები გამოსული. დედა მომისმინე და დამიჯექია. მომისმინე და დამიჯექია აქ. ახლა შენ რო გაშორდე ქმარს რო გაიგებენ შენი მეზობლები მე შენ ჯიბზე ისინიც დაშორდებიან თავის კბრებს. მე კიდე იმათ დაშორებაზე იმათ ჯიბზე მთელი ზუგდიდი დაშორდება თავის კბრებს და შენ თავზე თუ არ ფიქრობ ზუგდიდზე მაინც ფიქრე დედა. ა ზუგდიდი მიყვარს. მაგრამ რა ვქნა ახლა უდრეკია ჩემი გადაწყვეტილება. ჟელეზნად მაქვს გადაწყვეტილი რომ წერტილი უნდა დავსვა. მორჩა და გადავდა მანდ ეს ამბავი. ხარი რამე. მანიკო. მორჩა. მანი ჩემი ჩიპოლინო გოგო მოდი. მოდი ჩემი ჩიპოლინო. მოდი. მანიკო ახლა უყურე და თუ იცი ვის ველაპარაკე мама დუბაიში. არ ვიცი. სოტავიზე დაურეგე კაცო გელას ჭარხალაიას. აუ მაგას мама ბიზნესები მანქნები ჩამოყავს мама მანქნი ჩამოვიყვან მაგერი ფოჩიო ფოტია მე ევაკუატორ მანქანაზე დავდე მე იქიდან მანქრიცო ჩამოვიყვან მანქ ხედავ мама უკვე რამდენი მანქნა ყავს
ყველა შენია мама. შენ არ მიიღო მაგ გადაწყვეტილება, დამიჯერე мама, დამიჯერე мама. პაპუჩია, სი მუგოჭირს ბო. აი მართლა ვერ გავიგე შენ მაინც რა გჭირს პაპუჩი. უყური ახლა რატომ გინდათ ესეთი ნიჭის პატრონი? ნიჭის რომელიც შეიძლება შთამომავლობას გადაეცეს, რომ ჩამიკლად ამ დამპალ დაზავლეთში. არ მინდა პატონი, არ მინდა. ნიჭი იკარგება. რა ნიჭი იკარგება? რა ნიჭზე ლაპარაკო? დედიკო, ნიჭია ქალს 4 კაცი გიყვარდეს. იმათ აქეთაც უყვარდე. 4-ვესთან სოჩიკთან კონდეს პაემანი. ხან ერთ ეკოსნავები, ხან მეორეს, ისე რომ ვაფშე ვერ იგებს ვერც ერთი. ეს არის ნიჭი. ხო, ნიჭი კი არა, ბოზობაა ეგ. მომეცი მეორე. ჰერი თანწყოში. ვიღაცა აკარებზე. გასერდი ახლა ვინ არის, ვინ უნდა იყოს ნატა? მობძანდი? მოდი. გამოუშვიდა რა მაგარია. გიმართო შენ ვინა? გამოუშვიდა გო. ვინა ხარ შენ რა გინდა? გამარჯობა, მე კოჭო ვარძაგანია, მინდმე წარმე. მინდმე წარმე? აუ ამას ჩემი თხილიენდომება ეხა უეჭველი სადაც ორი კაკალი თხილი მაგ ეხა და ამის ინდმე რა გინდა ბიჭო შენ შარზე ხარ მოსული თუ რა გინდა და მინავე შენი თხილი ცოლი მინავე შენი ცოლი გინდა ხო გადამიცივ და გული გეთქვა ბიჭო თავიდან მოკიდე ხელი და წაიყვანეს მამა აღარა ჩემი ცოლი რა გინდა ეს კენი მეთქი თხილი უნდა ჩემი წალე მოცილი და კენა ბებია და ეს ერთი სამული ერთი ჩემთან ჩემი ცოლი და მაინტა სასწია გამოვიდა და წარი და ფები და მოუარა და ჩემი ცოლი წამოდი და დაბრუნებია აი გაჭადიღავი გამოუშვით აგი! პირველი მომეცი შენ. ვინები არიან ბიჭოებან? ფლირტი საცხობში. ერთ. 526 მალე იქნება? 526. მზადდება. კაი, დაველოდები. კაი. დიახ. სტაფი ყვების ობიექტი მძიმე კუჭი გისმენთ? სიდან ყვების ობიექტი ჩამოვარდნილო ანგელოზე, კი არა რომელი ხარ? ავთედო ვერ გიცვანი. რომელია შენ შეკვეთა? აუ 527 არის ჩემი ყველაზე საყვარელი რიცხვი. ანუ რაღაც ძალიან ისე რაღაცა დაეო. ზანდა. დაი მე დიახ. არა, მე არა დიახ, არა. საკი. ზანდა, რა ხდება? რა ბიჭო გითხარი, გოგო, რომ უეფოფუნები მეთქე ამ ბიჭებს და ამ ფიზებს და თუ ვიღაცებს, კაცო. არ მინდა, არ მინდა შვილო. ხან ბაბანეკა მოდის, ხან კონიაკი, ხან ყვავილები. სამსახურია ეს, გაიგე რა. არა დიახ, მე არავის არ. ნახე შენი მომალეობა, ნახე რა არის. მიიღე შეკვეთა, გაუშვი. всё, მეტი ლაპარაკი მორჩა. ვისაუბროთ სახში დაქალებთან. გააგზელე ახლა მუშაობა. კიდე სასწაული რა, ვინ არის ეს, კაცო? ვინ არის რა ის დედაკაცი რა, ხალაპენიას სულადობა ყარს ეგეთი ქალი. როგორ ხარ მზის ჩასვლაზე ლამაზო საყურებელო? დავი, კარგად, შე როგორ ხარ? მეც კარგად. იცი რომ ლამაზესი ხარ? ვიცი, იმიტომ რომ ძალიან ბევრი მეუბნება მაგ კომპლიმენტს. არც რა, გამიკვირდა. და შენ ნომერს მომცემ? კი, ჩაიწერე. მითხარი? 0322 87 93. ეგ ფასტ ფუდის ნომერია ახლა. მე გადავები? ხო, ფასტ ფუდის ნომერია და მაგითაც გეუბნები, აბა ჩემ პირად ნომერს ვერ მოგცემ. და ანუ მაინც და მაინც ჩაურმის ჭამა უნდა მომინდეს, რომ დავრეკო, ისე არ მაქვს უფლება რომ დაგირეკო პირად ნომერზე? აუ, ნუ წუწუნებ ერთი რა, მაგ ნომერს ვაზრებ ყველას აბსოლუტურად. აბა ჩვენ საჭმელს ისე სხვა ვინ იყიდის? დაი არა, აი, კაი, დაწნარდი. ხო, შეკვეთა მომეცი და წავედი. დაგეწამლე. მაინც საყვარელი ხარ. აუ, დაგიმკისეს განვადები. კი. გამარჯობა, გამენათეო ანგელოზო. თედო, იდიოტო. როგორი გამოუძინებელი ლამაზი თვალებია. აუ, კაი ხოს ხარ? აი ეს ეკლერი შენ, შეკვეთა გამიუქთა და მეთქი წაუღებს ხო რა? აუ არ მინდა, იმიტომ უკვე ჩამე. ой тара раз ნიშნავს უკვე ჭამე ვინმე იყო აქ შევამდე თუ რა ხდება რა პონტია აუ არა თეიჭიანო არა ვინ არის უბრალოდ ჩემ უფროსმა გადაწყვიტა რომ ძალიან გავაბრაზე ბურგერი მესროლა და მე ხო არ გადავაგდებდი იმ ბურგერს და მე შევჭამე შე რა გინდა რატომ ხვედი
მე შენი გულის გასაღები მინდა. არა, ამ ეტაპზე ორმაგი შემბურგერი მომეცი, 567 ნომერი, კონდი. აა, ჩემი საყვარელი რიცხვი როა. 567. აი თეთ. ო, ისე ცოტა ფრილად. ფრილად? და ეგ რეგულიარად რატო ალაგებ? ვის თარნი გაქვს შეკვეთა? რავი, ნათია მოაწერი. ოკ. მოიცა რა, ოკე, ხა ვერ გავიგე რა ხდება რა შეა საქმე? არაფერი, ანუ შენი გადასაწყვეტია ნათიას მიუტა შეკვეთას თუ მარის თუ ლენკას თუ ეკას თუ ვინმეს. ანუ ვაფშე არ ბეჭებია რომ და ვაფშე არ გავბრაზებულა. ოი, ეს ერთი წუთი ჩემი გადასაწყვეტია რა აპლიკაციის გადასაწყვეტია, ნეტა ჩემი გადასაწყვეტია იყო. აუს, ხო, აი, არ მჭირდება ეს გაცვეთილი ფრაზები და წადი რა, დამანებე თავი. ხო არ დავშორდეთ ვაფშეტა? არა, არა, რატო? არ უნდა დავშორდეთ, ანუ ეგრეც არ მithkwamse ხა არაფერი ისეთი. ხო, რავი, შორს მიმაქ შეკვეთა და გოგაგიგია მაინც ის რომ თვალი თვალს რო დაშორდება გული გადასხოფერდებაო და მაკონში თორე. ხა დაშორება არც მე არ მინდა. კაი, რა წავედი რა ერთი სიტყვა. კაი, მიდი, კოცნი. უკვე მომენატრე, იცი? აუ, თედო. აი, კაი, წავედი. ორამდე მუშაობ ნახავ რა უეჭველი. მე მეცმინდა. ხო იმე სანდა? დანე, ბესაც მოაგრიე. რა გინდა, გოგო? არა, მე რო სწრაფოსო. რა გინდა, გოგო, გამაგებინე. რატო ხარ ეს ახვით ქინებული და ახურუშა? არა, გოგო, გამაგებინე. რამდენი გიქხარ, რომ შენ შენი საქმე უნდა აკეთო? რა ვაიმე? დიახ, ვინ იყო? შეკვეთა ჩემი მამი და შენი. ვინ მამი და შვილი? რა გინდა ეს ფუფუნი? არა, მუშა. აი, შეკვეთა. მიეცი რა. მიეცი, მიეცი. მიეცი. აღარ მინდა. ეხა მომისმინე. ლიესთან არ დავინახო ზედმეტი. ზედმეტი თამაში. დიახ, თორემ ლობიას გაჭმევ. გასაგებია? დიახ. მაინც არ მეტყინა. არ უნდა რა, ქარბატონო, ამდენი ლაბარაკი რა. აი, შეკვეთა და ამოვარ სიმ რა. კაი. გამარჯობა ბურგერების დედოფალო. გამარჯობა. მოიცა. ხო, რა ე? მოიცა, თქვენ კურიერი ხართ? კრიმპოლში არიყავით? ხო, ნუ რავი, წამოვედი რა კრიმპოლიდან და ეხლა აქ მუშაობ რა. მოიცა, კრიმპოლიდან წამოხვედი და ეხლა კურიერად მუშაობთ? ხო, რაღაცეები, მოხდა ეხლა ზოგი YouTube-ზე გადავიდა, ზოგ მასერიალი მოხდა, სიმონ და დავჭი ესე რა. მუშაობ რა, გაროჩე რა. ოზი ხოსი. ჩემთვის რა გაქვს შენ, გოგონე? ეხლავე. ორი ჩიზბურგერი და ერთი ჰამბურგერია. მეტი არაფერი გემეტება, ჩემთვის შეახوارო ხალო შენ. ოდიში რა ხვდები, შემორჩენილი მაქვს ეს ესეთი ესენი რა, უხეშობები ხო ოზი ხარს. კი, როგორ არა? ანუ ორი გაზიანი სასმელი შემიძლია რომ მოგცეთ. ანუ ჩვენი ურთიერთობა მეც არ იმსახურე, საშალო ფრის არ იმსახურებ, შეახوارო ხალო შენ. დიახ, როგორ არა, კი ეხლავე. აი ფრიც. მადლობა. ისე ამ საღამოს საკეთებს იმან შენ? აუ, რა ვიცი, აი ეს ფრიც დეთი მაქვს შესაცვლელი და მე რა თქმა დავხეხო და აგვიჯო ყველაფერი. აუ, ვიცოდი ესე შინაარსიანად რომ გაატარებდი იმან საღამოს. კაი, წავედი, აბა შეახოთო შენ. ჩემენე. რატო ესე? აქ რა ხდება, ზანდა? რა? ეს ვინ იყო? ვინ ბუსა, კურიერი იყო და შეკვეთა გავატანე, ბუსო. სამდენი ხანი რატო ვატანდი შეკვეთას კურიერს, ბუსა? არა, ბუსა, დიდი ხანი არ ვატანდი, მითხო და გავატანე ეგრევე. აჰა, ესე იგი დიდი ხანი არ ატანდი. აქ მე მეფიცები სიყვარულს და თურმე შენ ვიღაცებს ეფლირტავები ამ დროს, ხო? აუ, საერთოდ აღარ წავიდებ შენ მოცემულ შეკვეთებს რა. აუ, ბუსა, ეხა ეგ ხარ. აი, ბუსა არ მინდა რა ეხა. აუ, ბუთკუჩუ ეხა გაგიდება ხაჭა. აუ, ბუთკუჩუ მეტეს რა. აუ, კაი რა ბუთკუჩუ, ნუ ხაჭაპური რო არ წაიღო ხო იცი რომ გაცივდება და მე რეკინა გვეჭყუბებიან. ბუთკუჩუ. როგორი ცივი გულიც გაქვს. ეგეთ ცივ ხაჭაპურს მიუტან კლიენტს. აუ, ჩემი პრემიანი პონცი კი ვინ არის? კაი ხო ისა. მარა იცოდი გაბრაზებული ვარ მაინც შენზე. აი, ბუტეღან ლამის ფიქრობდი რომ მეთქი ხაჭაპური ხო არ წავიღო მოუკბიჩო გზაში და მოკმეჩილი მიუტანო კლიენტს. თქო რომ მე ცუდი შეფასება დაეწერა შენთვის. შენ ნორმალური ხარ, ეგ არასოდეს არ გააკეთო, ხო არ გააფრინე შენ. გაბრაზებულიც როგორი საყვარელი ხარ, აი რო წითლდები სახეზე რა.
ბუთრუნო, ბუთრუნო, კი ასკოტონო. კაიცი ჩემი ბაჩუნალო. ზანდა! აი მე არა, მე არა, მე უშანდა. არა, შეკვეთა მაგარია ხაჭაპური კი ბატონო. კი არის, მამიდაშვილი ეს? ბიძაშვილი? ესეც ბიძაშვილია, მამიდაშვილი რომელი ხარ? ვი რა გინდა? ჩემი ბიძაშვილის ქმრის რა გინდა? რამდენჯერ გითხარი? ესა. რამდენჯერ გითხარი? რა ხდება ზანდა? არაფერი. არ ეს ადამიანი არ არის, ეს თავ მოკარეო ქალია ეს. ვინმე ხო არ გაბრაზებს სამსახურში? არა, ეს დაკარგა. ეს დეგენერატია ეს. ჩემი ნომერი ხო გაქვს ზანდა? თუ რამე? ამას გასულდა, ვიცი ამას გავაგდო სამსახურიდან. ეს არის დეგენერატია. მეგობრო, აი ესე. ერი, საქმეს მიხედე გოგო. ზანდა, იცოდე ჩემი ნომერი გაქვს? თუ რამე? გირეთ. ანუ ზანდა მეგობრო, თუ რამე? ხო ჩემი ნომერი გაქვს? არა, არა, მართლა ძალიან მაგად მეგობრობ რა. მაგრად ვარ ძალიან. აუ, მეგობარო. ძალიან დიდი ხანია ველოდები და ბოლო ხარ. იდი ძმა ვარაფერს ხაჭაპურს არ ველოდები, მე გოგოს ვესაუბრები. არა, არა, მეც გოგოს რიგზე გეუბნები. რას მეუბნები ერთი წამი რა გოგოს რიგზე? შენ ეხა ცოტა სიტყვა. ამ გოგოს რიგზე, რა გოგოს რიგზე? ამ გოგოს რიგზე. რა გაურკვევლად ლაპარაკო, ვერ მიხვდი რას გეუბნები? ერთი წამი, ნუ მე თანცარები, ძმა და ცოტა სიტყვა ვიაზავი, გოგოს რიგზე. ისული გამოხატე რომ ამ ადამიანთან დავკონტაქტებული ხო? ვესაუბრები, ძმაო. არა, არა, ვთხოვთ. რა ქენი გოგო? წისაფარს რა უქენი გოგო? აუ, ისა, ანუ ჩხობდნენ მანდილის პონჩი. ერთი წუთით რა ბიჭებო, აი ეს მანდილი მომაწოდეთ. ბოდიში. ვაიმე. აი მე, შენ თუ ამ მანდილით არ გაგუდე. ზანდა, თუ რა მე ჩემი ნომერი ხო გა? ეს რა გაკეთე? რამდენი ხარ შეხუთქინებული? არაფერი არ დამიმალო, იცოდე რა. ხუთქინებული. მართლა გეუბნები, თუ უბრალოდ რამე კონფლიქტური სიტუაცია ქონდეს მითხარი. მირეკა ვეკრები. შენ დრო გამოდი ეგ და ხუჭები გამოდი თაფკაში მოიხადე და გამოდი. დიახ, მე არაფერი, კაცო. ძალიან ისე ვარ, მუშავ ჩვეულებრივად. გამარჯობა, ჩემო კურიერო. მაგიცა კურიერი, მე თუ შენ ხარ კურიერი? არა, არა, შენ ვერ გამიგე. მე სიყვარული გამოვიძახე და გულის კართან შეკვეთა შენ მომიტანე. აუ, რაღარი რომანტიკული და კურიერულია. ისე დღეს კარგად გამოიყურები. დღეს კარგად გამოიყურები რას ნიშნავს? ანუ დღეს გამოიყურები კარგად, მარტო? არა, არა, ის თქვა მინდოდა რომ სულ კარგად გამოიყურები, როგორც ყოველთვის რა. ანუ სულ კარგად გამოიყურები რა, ანუ ბანალური გოგო ვარ? ან სულ სხვადასხვანაირად კარგად გამოიყურები. ანუ სხვადასხვანაირად კარგად გამოიყურები რას ნიშნავს? ანუ ვის ელაპარაკები? ანუ ის ვარ, სათამაშო ვარ, თუ იმეს გავარ, თუ რანაირი გოგო ვარ, მაინტერესებს გეკითხები. მართლა მაინტერესებს და გეკითხები რა. ხორა, კარგად, ცუდად არა, კარგად, ანუ ლამაზად ყოველთვის რო შენივრად? შენ ანუ შენივრად და არა ყველაზე ლამაზად გამოვიყურე. აუ, გეხოთები, გადი რა, გადი რა, მიხედე შენ საქმეს. სხვა ადამიანი მელოდება, გაიწიე, სხვა კურიერი მელოდება. გადი, სხვა კურიერი მელოდება. აი, დღეს გამოვიყურები ლამაზად. მომათი კომპლიმენტები რა ვთქვი მე? მოიცა. შენ ახალი ხა? აუ, რაღაცა ძალიან არ მეცნობი, ანუ პირველად მოხვედი ჩემთან? აუ, ესეც ძალიან გიხდება და რაღაც ძალიან იდუმალი ხარ და აი მაგიჟებს ეგ. აუ, ეს როგორ მაჩვენე? ანუ თან, ანუ ცი როგორ აი როარ ძმელაპარაკები, ანუ ეს ცანცარა კურიერებივით კი არ მომადექი, აი რაღაცა სადღაც აი სიბნელიდან ხო? აუ, აი რაღაცნაირი ხარ, აი მე კიდე იცი როგორ ცხოვრობ, რომ აი აქედან სახში რომ მივიდვარ ხოლმე, იქ საჭმელებს ვაკეთებ ხოლმე და აი რავი რა, აი შენაირ ბიჭი და ყოველთვის ვოცნებობდი რა, ეგეთი სერიოზული ბიჭი მყავლოდა გვერდზე რა. ზანდა! აი მე არა, ზანდა! მე არა, მე კურიერი. მამიდაშვილი? ზანდა, მამიდაშვილი. მამი, ქვისლი. ზანდა, რამდენჯერ გითხარო სამსახურში? ქვისლი. ნუ ხარ ეს აცუდრუკებული და აფურუშებული ზანდა. მე როდის? ზანდა, მოდი. აი მე. ზანდა, მოდი რა. ზანდა, მოდი, ზანდა. ხო? აი მე. არა. შეკვეთა მაგ მიღებული. მოდი. ძალ დედამთილის ჩხუბი ტატანს ლესი და უტკბილესი რძალი სად გდია მთელი დღე ერთი რო ვიცოდე ა? აქ ვარ ჩემო უდამპლესო და უგველეშაპესო დედამთილო, რა ჩემი ფეხები გინდა?
რა კარგი საუბრებია. მეც მიყვარს ეს დიალოგი. მომისმინე. ხო ეს დღეს სტუმრები რომ მოგვდიან, ა? ჩემი დაქალი თამრი და მისი ახალი რძალი ანა. ვაი მე მართლა. მე ხوار დაუცხო რა, მე ხوار გავიქცე, ხوار წამოხტე ხა ეგრევე. ხო არ კი არა, აუცილებლად წამოხტები, წამოფრინდები და შენები რომ მოდი ახლა და ხაჭაპურებს რო უცხო, კარგ ხაჭაპურებს შეაპიწკინებ. არ მაინტერესებს, კარგი გამოგდის ხა ხაჭაპური, ზო არაფერი არ გამოგდის, მაგრამ ხაჭაპური კაი გამოგდის. შე აშხბართალებულო კონდრის ქალო. ენა აბილებს შორის იმისთვის გაქრო ესე დააჭირო და გააჩუმო ხოლმე. მაგ ტონით მე დედაჩემიც ვერ მელაპარაკება. მე არაფერს არ გავაკეთებ, იმიტომ რომ ხეხებზე მკიდია, გაიგე? ლუსმარი ვიჩაგარო თუნდა პირ მიწაში, გაიგე? ხომიანი და აი აი ამით გაჩო, აი ამით გაჩო. მომიჩნიდე ხა. მოვიდნენ ხო ხედავ გესმის გაგონი არა? ხო. როგორც შეგვეფერება. ბაიმარჯო თამრი. ბაიმი თამრი. დედაის გაიცანით ჩემი ახალი ცქრიალა რძალი ანა დედა სალამი ანა ძალიან სასიამოვნოა ძალიან გამიხარდა შენი გაჩნობა ვაიმე ისეთი ცქრიალა კარგი გოგოა სულ უყვები ხოლმე ანას თქვენზე ისეთი რძალ დედამთილობა თქმეთკი თელი ცხოვრება ვოცნებობდი მეც ესე ძეთქო ამას ენასვალო ჩემითა როგორ მიყვარ ხარ შეხედე შეხედე ხედავდე ხედავდე ვალე მე ძალიან მიყვარ აბა დაჭიკი დავცხდეთ ხედავ გოგო შეხედე ცია შეხედე აუსკრა სიყვარულის ბუშტი რა იმე საყვარელია ვიცნობ მე აბჯო შეხედე გოგო რა სიფრიფანა ეს რა სინაზე და სილამაზე და სინარნარეა. შენი რძალი ვით. ხო, კი. კი, ჩემი რძალი. კი, კი. და არის. შენ კი. დაი ხო, რა, თამრი, აი წეღა რა თქვი, ვერ შეგეწინა აღმდეგები მოკლედ. რა ჩვენ რო რძალ დედამთილობა გვაქვს, აი ეგეთი არ ვიცი რა, აი ნამდვილად არ ვიცი ისეთი რო რა ვიცი, მოკლედ ეს რომ რაღაცას აიჩემებს ხოლმე და თავისას რომ გაიტანს ხოლმე აი მე ასე მიყვარს და რა გავაკეთო ეს რამ ხა მიყვარს მე სამას შემოემო ჩემი თავი მე როგორ მიყვარ ხარ აი მე მართლა იცი როგორ ვარ აი ჩემი დედამთილის გარეშე ერთი წამი არ შემიძლია რომ გავიჩერდე და ვიყო ამის გარეშე აი მაგრამ მაინც აი ნახე მაგრამ გამოხტა ხო ხტები მაგრამ ადამიანები ვართ. ცაზე ხო არ არის გამოკერებული. ესეც სულ მალე გამიფრინდება ასაკშიათ ან მოტყდა უკვე საწყალი, აი მეტირება ეხლა რა. თან იმაზე მეტირება, რომ ეს რო ესე იწება თავისთვის, ჩემი კრავი, ჩემი სიყვარული, ჩემი სილამაზე. და მე, სულ ესე ღერა-ღერა, გალამაზებული, გასუფთავებული ყვავილები რომ უნდა დავალაგო გულზე მეტირება. აი დედი, აი მე როგორ ნერვიულობს ხოლმე რა? რა განერვიულებს დედი რა გჭირს კაცო? ცხოვრება ხო იცი რა უსამართლოა, ჰა? ახალგაზრდა კი ხარ, მაგრამ შეიძლება უფრო ადრე დაგტოვო. აი მე შენ არის ნერვიულობა. მე აზადეი და ძალიან კარგი რძალი ყავთ, ძალიან მომწონს. ძალიერთამ სამზარეულოში გამოვხევი რა იცი? ამი რომ ხაჭაპური შემოვიტანოთ ხო? ძმრებისთვის. არ შეინახავს არ შეწუხ. ხო, არა, არა შე ხება თქვენ არ მოიწყინეთ გოგო ხო აი მოდი აქ ხელში უნდა აგიყვანო ასე უნდა გაგიყვანო აი რაიცის ხო მოდი აი რაიცის ხო აბა თქვენი კარგი კარგი მიდი მიდი ხალო რაო რამ რა რა რამ სიგრძეც ხარ ნეტა მაგ სიგრძე კონდეს ეგენა იცი როგორ მინდა რომ შენ სხეული და სული გავაცალცალკეო ერთმანეთისგან სულ მოპოვოს ბედნიერება და სხეული კიდე მე დამიტოვო საჯიჯგნად აი მაგაზე ვოცნებ რომ მე და ჩემ მე და შენმა შვილმა დავისვენოთ ჩემ შვილს თავი დაანებე შე გუშინი ჩამოთრეულო ახვარო შენ მასწავლი მე ცხოვრებას ა მე მასწავლი შე შენ მოდიო მოდი მოდი მოიჩი არ გამდიო და არასდროს ხო იცი აი კაცო მოდი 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 აი ხშენი ხშენი
ახშირი. მოდი აქ. არ არის ვაზარი! არ არის ვაზარი! არი დაგნებდი სამჯერ დავარტყი ხელი, გალო. მოდა ეგრე. მიდი ახლა ხაჭაპური შეუცუნცულე იმათ. ამას ეგრე არ დავტოვებ მე. მაცადე. მიდი, მიდი. მიდი. აბარა. მიდი, მიდი. მიდი. ვა. მოდი დენე ჩემოსიყვარ. მოდი ჩემოსიყვარ. დაბზრიალდი ნახე დრავამაიზი მყარ. პატარა და ისეთი რაღაცა თუკვა უნდა გადახარო ისეთი საპარეკია. როგორი საყვარლები ხართ? მოშივდა და სანამ მოიტანდით. აი მი. მან რატო შეწოხდით? უგემრი არის ხაჭაპურია მან. აბა გაგისი. ხო არ მოიწინეთ? გოგოებო. აბა ეს შენ დიდი ჭამე რო გასუქდე ცოტა ჭამე ჭამე აბა მიიცვით რა გემრიელა ძალიან მინდა რომ მოგეწონოთ თავი ხალხით ხა кайა кайა ხო кайა გადასწარები აი მე როგორი ხარია რომ მოგეწონოთ ხო кайა ხო აბა დედაანი რა ნორმალურია რა უკეთესების მიჭამია მაგრამ არა რამდენს ლაპარაკობ, ქალო, შენ? უკეთესი შენდაც, ხვე. არ დამიცხვია თუ რა, ვერ გავიგე. ესე ხაქ სალაპარაკო თემა არ არის, მივალთ სახში და მაგაც გავარ. რა ვიც შენ დაიწყე? აი ესე კენწლაობთ ხოლმე ჩვენ. ო დედა, ჩვენ არა. ერთი წამი გამომყევი დედიკო რა იქეთ. გავალთ ხო ჩვენ ლობიოსული მოვიდა აქამდე ხო დედა? მოდი კიდე ხელში უნდა ამიყვანო დედიკო, ისე უნდა გადაგაფარულებიან ერთ. მოდი მოდი გავიდეთ, გავიდეთ ხარ. რა ხარ, ხარ გავიდეთ. რა, რა, ეხა იცი რა სვიზა. აი აქ ეს ქალბატონი ილია თოფურიად გადაიქცევა. როიცოდე, დამიმახსოვრე კარგად. მიწევ გოგო, მე მოდი ერთი დვალიშვილის მოწინა აღდეგეს აუ და გათრიო. მოდი, მოდი. მოდი, მოდი, მოდი. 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 სადარი ხა ჩემი ცუკენბერგი. რა გეკონა აბა. აჰა! არ არის ვაზარი! არ არის ვაზარი! კაი კარგი! ვაზარია! ხოდა დროზე ხა? ორი ყავა შემოუცუნცულეს სტუმარს. აი მე რა სიყვარულობები. დედას კარი დაუტოვე ღია, დედას. ეხლავე დედა. აი მე რა. აი მე ბოდი შედა მომიხტა. მოდი. აი მე გარაფერი. თქვენი როგორ ორიგინალურად გაქვს რაღაცა სხვანაირად რა თქონდა არა და. კი. ესე გაკვირდებით და ეხლა რა მგონია? აბა, აბა დედი. აი იმ ოთახიდან ისეთი დაღლილები გამოდიხართ, რომ იქ საჭმელს კი არ აკეთებთ, ტატამი გაქვთ გაშლი და ჭიდაობთ. დავალთ რა ორი წამი. ლობიანს შემოვიტანთ ხელდახელა გვაქვს გამომცხარი. ლობიანს შემოვიტანთ სასრაფოსად. აი მე გენას. აი მე ძაყვით. ო ო ო. რა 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 მე პრეტენზიები ხო? შენ რა დღეში ხარ? რა მე პრეტენზიები ხო? ჰებს ახსენებს საერთოდ რაო? ის ბოზან დარობაზე ლაპარაკობ ერთი ძალიან მაინტერესებს. ახალ გაზრდობა გაქვს მართლა ბო ში გატარებული мама ჩემი ძმაკაცება მომიყვრენ ისტორიები. ოჰო. უშე кай გათახსენებული мама ყოლია შენს. ძმაკაცება. მე გენაცვალე თუ ბოდი. რაიკომის მდივანთან ბოდი და იმის სიმთმაკ ეს სახლი და ცხოვრება და კარი სადაც შენაგაგ ფეხები გადგმულია. кайა შეკიდე სანაპიროს ხარ გენაცვალე, თევზის სუნის და ვენერიული დაავადებების გარდა სახში არაფერი არ მოგიტანი. გაიგე, ეს ფეხები სისქე რადგან? ისერიც ისეთი სქელი გამდა, ამოგდის ეს ბილწი რა მითა ჩემ ფეხებში, ხა ქალო, ხო იცი რომ მარ კომპლექსებს ეს დამპალი ფეხები. აი მე რახმაურია იქი. ხო არ უბერა, უშენ. რახმაური უნდა იყოს, წვიტავენ ერთმანეთს, ჩხუბობენ, ვერ ხვდები? ვი? აზა, გაქსერი არა, არა, ქალო, ჩუბობენ მე, გარგეს მის ხმა წვიტავენ ერთმანეთს, ახლა და ვერ დავიგე, ვიტყუები? აა!
ხმას, ეს ძალი შემოთრეულო, ჩემო ჯახში, შეგველა ძუა. ხუთი თითი ვიდგიცნობ მე, ჩემი შვილი დებილია და აჭამე რაღაც ვერ ეკვევა, მაგრამ ვინ არის დებილი? აი, მადლობა, მაგკინა შემოვედი შეთანო ჯახში. გეუბნები ხმას მეკითხრა, მადლობა, ერთი თითზე გადასახვევი არ შემოგიტანია ჩემო ჯახში. ვაიმე, მოდი და ნახე. მიდი ნახე. მიდი ნახე. სარმა, აი, ხალოშე. ვაიმე, აცა. ადექი ხა, მართალია ჩვენც არ გვაქვია სიდავარდით მოფერნილი ურთიერთობა, მაგრამ ხანდახა ჭუბობთ ხოლმე. ხანდახან ისე მეზიცხება და ეხაც როგორ მინდა რომ აი ეს ხელი გამოვაგლიჯო და მე გეზიცხები კიდე ქალასაკაში ჩაიხედა რას გავხარ? შენ თვითონ რას გავხარ? ქალო, მიწას არაცერი ხარ და თითის და გოგო შემომივარდი ოჯახში. შენ ძალი ჩემოთრეულო. აი ხოლო დაგაპუტავ მაგ თმა. ვისა ეს და დაგაპუტავ ხო მაგ? მოდია. შენ ისადეთ მოდია ერთი წუთი ამ ენერგიას თავისი გზა მიმზე მიმზადე მომენტში მიდი ხოლო მიხარ აქეთ დედამიწა შეჭამოთ გადმოახუთხო აქეთ დედამიწები მასაკი დამიკეთე მინე ვაზარი დავდეთ ხო მიდი მარჯვნიდან მოსულიო დავა აბა მიდი მიდი შეჭამე მიდი მიდი მარჯვნიდან ხოშეკას შვილი შეეძინა. დე მოდი ჩვენ რა გვყარს იმ ზღაპარს მოგიყვები, კარგი? იყო და არა იყო რა, ღვთის უკეთესი რა იქნებოდა. იყო ერთი ლამაზი კეთილი ფერია. ხოშეკა. ხოშეკა ცხოვრობდა თაში. პატარა ხის ლამაზ სახლში. ხოშეკას ძალიან უყვარდა ბუნება. ბალახთან საუბრობდა, მზესთან ერთად თამაშობდა, ყვავილებთან მეგობრობდა. ერთ დღესაც ხოშეკა ტყეში იყო, ყვავილების საკრეფად გასული. კრებს ყვავილებს თან, რა თქმა უნდა, ღიღინებს ჩვენი ხოშეკა ამ დროს რაღაც ხმაური შემოესმა. გაიხედა ხოშეკამ და ტყიდან დაინახა, რომ ტახი, გარეული ტახი უყურებდა. უცბად ტახი გაშმაგებით გამოეკანა ხოშეკასკენ. ხოშეკამ კი შევილო, ტიტოველი შიშველი ხელები და გულე მუცელი გამოუფატარა ამ გარეულ ტახსა. მწოლე ცალკე გადააწყო, ქონი ცალკე და ნანადირევი დაბრუნდა სახლში ჩვენი ხოშეკა. ჭირი იქა, ხინი აქა, ქატო იქა, ფქვილიო. არა დე, კარგი რა დედა რა. არა დედიკო, გეხვეწები, არიტირო რა, გთხო. გულო ჩადექსა გულესა, გულო ჩადექსა. კაი, დედიკო, გეხვეწები ნერვიულო. კაი, დედა გთხო. მე გადაა ენა შევილო რა. ეხლა შენ უნდა მიყურო ვერ გავიგე და ვინ შემირთხავს ეს შენი ტირილი? ამას უყურე ერთი ხერით მოგკიდე ეხლა. ტკბილად იძინე დე. რაუნდო მამაცი, მამაცი და მამაცი, მამაცი და დამჭირე. ვაიცი. მამაციო, რაუნდო. რა ვიცი, ვერ იძინებს, რა გავაკეთე. ვერ იძინებო? ვერ იძინებო? თუ რა სუნი და ხოშეკ? რა სუნი? აი თითქოს ჩაიკუკა. ადექი. სიზი ამბობ, ცხრის წყავში გავახვიე, რომ გაკაშდეს ჩემი გოგო. აუ, კაი რა ხოშეკ, რა ხო იცი რომ დღეს ჩემები მოდიან რა, გაგიჟდებიან ეგენი, რომ გაიგონ რაშიც გაახვიე. აა, შენები მოდიან. დედიკო, ჩემო ბუჩუნიკო, გაიგე თურმე ჩვენთან დღეს ვეგანიბებია და ბაბუა უნდა მოვიდნენ. აუცილებლად მამას ვეთყვი რომ ბროკოლი დაკლას. ოჩა ხოშეკ, მაგრად ხუმრობ ძალიან რა. შენ რაღაცა ამ ბოლო დროს ძალიან გაცივდი ჩემს მიმართ. რაც აშეკალა გავაჩინე, იმის მერე რაღაცნაირად მგონია რომ აღარ გიყვარვარ. ეგ როგორი ფიქრე პირიქით, რაც აშეკალა გააჩინე, იმის მერე უფრო მეტად გაფასებ და ორმაგად მიყვარხარ.
რანაირად, არც მეფერები, არც მიალერსები, არც მეხუტები. ძალიან სიცივეს ვგრძნობ შენგან. როგორ არ გეფერები? შენ კაცობას რა! აი ეს არის ბიჭო მოფერება! არ მომკო! აკეთი ფეხზე! ცოტა ძლიერად წელზე ხელი შემომხვია! მე მეხუტე! მე კერძე თავი დამატებინე! ხო შეგიძლია რაღაცა მეუხეშო! ცოტა მატკინო დამარტყა! რაღაცა გამიკეთო! ხო შეგიძლია! ხალჩო შენა! ისე მამას ტუჩები აქვს. კი, ტუჩები მართლა შეგიძლია. ცხვირიც მამიკოსი აქვს. ხო, მამიკოსი ცხვირი აქვს დედასაც. იერი, რაღაც იერი ჩემი აქვს. ხო, აშე ქალა, შენზე ვსაუბრობ. იერიც მამიკოსი გვაქვსო, დე. იმედია მამიკოსნაირი ხასიათებიც გვექნება. შენ ქალი შევილო, კაცო შენ. ვისი ხასიათები უნდა ქონდეს ბავშვს? შენ ბიჭო, ხო არ უბერავ ცოტას? ბავშვს ჩემნაირი ხასიათები, მებრძოლი სული, ნამდვილი ხ***იანი ქალი უნდა გავზარდო. შენ ხო არ უბერავ? არ დამამკო. ვაიმე, როგორ შხურტულებ, დედიკო. ძალიან საყვარლები ხართ. გაჩიუმდირაც. ვაიმე, რატო ტირიბები, რატო ტირი? ბავშვი რა და იტირებს, რატო ტირის? ხო, მაგრამ არ უნდა ტიროდეს. ხო, მაგრამ პატარაა ჯერ, ორი თვის არის და ტირის რა, რა მოხდა ბავშვია? ანუ მე რა ორი თვის არის? ორი თვის ბავშვები არ ტირიან საერთოდ. როგორ არ ტირიან? ჩემი მეგობრის ბავშვი ტირის ხოლმე ორი თვისა ისიც. ანუ შენი მეგობრის ბავშვი შეიძლება ტირის, არ ვიცი, მაგრამ ჩვენმა არ უნდა იტიროს არავითარ შემთხვევაში. არა, ზოგადად ამ ასაკის ბავშვები ტირიან. ეხლა მომისა მინე შეშულა, ჩვენ ჯიში და ჯილაქს ჯერ არ ყოფილა ეგეთი რაღაცა, რომ ბავშვს ეტიროს, გაიგე? მე ჩემი ხოშეკა ისე გავზარდი, ისე ვაშკაცურად, რომ ბავშვს ერთი ცრემლი არ გადმოსვენია თვალიდან. ისიც ერთხელ მოხდა ხოშეკ დამეთანხმები არბალს, რომ ერთი ცრემლი გადმოუვარდა და კლდიდან ვაგდებდი სამი დღე. დედი, ძალიან დიდი მადლობა, რომ აი ახსე ასე აღმზარდე. მაგიტომაც ვარ აი ასეთი მებრძოლი ქალი. ძალიან მიყვარხარდე. მეც დე. მე უფრო. ჩემი კოკო ნახე, მე მიშვირა ბებუკი. ჩუ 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 დე. აბა! ჩემი შვილიშვილი გააღვიძეთ. თიდან უნდა დავაგორო ბაბუა ენაცვალოს მაგას. ხოშე, რატო უნდა დავაგოროთ იქიდან? თიდან. ხო. ამიტომ უნდა დავაგორო, რომ ჩემი შვილიშვილი ადა უნდა გაიზარდოს როგორც დედაყავს ვაჩკაცი ეგეთი. კაი, რახან თიდან არ გინათ სახურავიდან დავაგორებ მაშინ. ხო, ზამკაა. რა რა. მაშინ აკვანი მაინც უნდა წავუქციო, რომ ცოტა გამოგორდეს გარეთ ოტა რაღაცა. იმიტომ რომ რაღაცა ორი წუთია ხმა არ ამოუღია, ძალიან ჩუმადარი და ეგრე მეკადა ჩომორიკა გამოიძება, გეულები ვაცი უნდა. ხო და დავაგორო. დავაგორო. აუ ძალიან საყვარელია. მე მგონი მეც აქ ვარ და მამამისი ვარ. როგორ შეიძლება ეგეთი რაღაცეები? მართლა ძალიან ლამაზი. ხოშე. ხა მამი. ისე პირდაპირ გეუნები რა. მე მაინც ბიჭი მინდოდა რა. კარგი მამა. ბიჭი მინდოდა შვილიშვილი რა გავაკეთო? ეგეც კაია, ბიჭად გავზდით, მაგრამ მაინც მინდა რომ ბიჭი მყოლოდა რა. კაი მამა, რა აზრი აქვს ახლა მაგლაპარაკს? ასე რა აზრი აქვს? აზრი ესე იგი აქვს. არის რაღაცა გამოსავალი. რა გამოსავალი, მა? ხერსურეთს ვიყავი ამასწინებზე და ერე? ექვსი ბიჭი ყავს ჩემ მეგობარს. ხო და მეშვიდეც კიდე ბიჭი ეყოლა. ხო და წავიყვანოთ ეგ შენი შული და გავუცვალოთ. ო, არა мама, რა სისულელია, არა, არა, არა. რა სისულელე კაცო, ის დაнахმა გამიწulis. თან კაი აი ხარი მამა, რა საპარაკო, რა სისულელია ბიჭს გოგოში ვინ გამიწulis мама? ხო, მაგრამ ცდას რაღა უდგას წინ, შვილო? აუ, არ შეიძლება ეგრე, რა ჩემი შვილია, კაცო. შენ ბიჭო, რამდენჯერ გითხარი, როცა ოჯახით კბილად ვსაუბრო? არ მცემო. შენ დაუდა მიიკეთო მეთქი, ამას უყურერდი, როგორი გაბლატავებული მყაფარ ძაან ამეტანი. ვაიმე, ჩემი გიმოვიდი. დედა мама, ზაიმიანგენა ხო? ჩემი პატარა პრინცესა სად არის? აი აქ არის. ძალიან დიდი ბოდიში ვარა. ჩვენ ოჯახში ქალი არავინ არ არის, ვინ პრინცესას ეცებთ? ანუ ჩვენ შვილიშვილს ძალიან საყვარელ გოგოსთან მოვედით, ანუ და მაგაზებად მოსულები. ხო, მარა, ჩვენ არა, ჩვენ უთხარი ხო შეკ რამე ხა? ჩვენ გვყავს ბიჭები ვართ აქ ოჯახში ჩვენ. ქალი არა გვყავს ჩვენ ოჯახში. როგორ? რატკმა უნდა, მამი? როგორ ჩვენი რძალი, ანუ ძალიან ლამაზი რძალი, აბა ქალი არა, რე?
ეს ჩემი შვილია ლაპარაკი? ხო. ხოშეკაზე? ხოშეკაზე. ხოშეკაზე შენს უფროზე რა ნახიყავს ხოშეკა? აი, ორ ცხვარზე შეჭამს წყოს არ დაახამხანებს. ზემოდან შილაფლავს და აყოლებს. კარნი ღორის კანჭები 2 ლიტრი ღვინით ბოლოს ზემოდან ბორჯომს აყოლებს და ესე იძამის. აი, мама ჩემი რა ზე ლაპარაკობს, მაგაში ეჭვი არავის არ შეპაროს არასოდეს. არ შეპარება, დედიკო. აი, მე რა ლამაზი ბავშვია, პატარაო. კი, ლამაზი არი პატარაო. ძალიან სათოვინ არის აიმენა. მეგონია, ვთქვი სამართლიანი. სათოვით არისო. აი, მე როგორი რაღაცეული საყვარელია, ხო, ლამაზო. ხო, საყვარელიც არის. ლამაზუკი. ძალიან თქმელი და მოსიყვარულე როა. აგარე მინდა რამდენი ეს სინაზე და სიფარკოტე ბავშვზე რა, ოდენავ წამოიზერდება ყურებს და დავაჭრი. დავიდა და დავაჭრი ყურებს რა, მე ჩემო შვილმა თავისე დაცვა იწოდეს. ცოტა ისეთი იყოს რა. ე გარდაუვალი, შვილი ვიყარი ყველა ვარია შეგრე იქნება გენაცვალო. შეგენაცვალო. აი. რავი დედა ესე ვარ რა, შენ როგორ ხარ? რავიც დედა მოგიკვდას, დედა მოდი მოკლეთ, რაღაცები მოგიტანეთ, მე ბავშვს უფრო სწორად ბავშვს მოუტანე, საჭმელი მოუტანე და ზეცმელები მოუტანე ლამაზი და ის პამპერსი მოუტანე კიდე, დედი პამპერსიც მოგიტანეთ. აი მე რო, აი იცი რა შენი საქმე რა, ნამდვილად აი ვისაუბრებში მარ ეს რა არის? ანუ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი რაღაც ბავშვის აღზრდისთვის, ხვდები? ანუ რამე სათამაშოა უნდა გაბეროს ბავშვმა და გაუჩვას ბოშტი თუ რა არის? არა, იცით ეს არის, აი როგორც ტროსი ისე უნდა ამოაცვათ ბავშვს და შიგნით იზამს ფისუკებს. ერთი რამე დაიმახსოვრო, ჩემი შვილიშვილი არადოს არ ჩაიფსავს. გაიგე? ჩვენ მოდგომაში არავის არ ჩაგვიფსია და იცოდეთ ეს ყველა. იქით ჩაფსნევიებს თუ საჭირო იქნება. დათუნა, what the fuck is going on, შვილო ეხლა აქ? ეხა ამიხსენი, ეხლა შედი მაგა. ესა, ხოშიკო დედი, როგორ ძინავს ბავშვს, ღამე ხო არ გაგვიძებთ? არა, არა. ძალიან კარგად ძინავს, ძალიან ყაჩაღი გოგოა, სხვადასხვა. კი, აი, ზღაპარს წაუკითხავ თუ არა, მითიშება. კარგი რა. ფაინი ზღაპრებზე გამახსენდა სახლში მაქვს ძმები გრიმების ზღაპრები, ევროპული ზღაპრები და წამოგიღებთ. რა ევროპული ზღაპრები? არა, ჩვენ ვზრდით ესე мама პაპისეულ ზღაპრებს, აი papa ჩემი რასაც მიყვებოდა ხოლმე, აი როგორ იბრძოდნენ ჩვენი წინაპარები, როგორ იბრძოდნენ ზღაპრებს, როგორ აკუცა მაწებდნენ, რას უკეთებდნენ ჩვენს მოღალატებს, მარჯვენას რომ აკვეთდნენ, აჭრდნენ და პირდაპირ სახალის კარზე ლურსებნით რომ აჭედებდნენ, აი მაგას ზღაპრებს უყვები ბავშვა. შეგელაცვალე ხოშე. ვაიმე. იანანას რო ვარ, ხოშე იცლება. კი, დე, გიძრე გიწევი რა. დაჯე ხოშე, კაბა ერთი უყუროთ როგორ დააძინებს ბავშვს. იავანანა ვარადოვანანა. ძალიან ნანინა. დაიძინე პაწაცინა ძალიან ნანინა. არა, არა, არ დაიძინებს და ეგეთი. არა, არა, არ უყვარს ეგეთი სიმღერა. გეხოცავი, ანუ აქტიური სიმღერები უფრო უყვარს ბავშვს რა. და მოდი ჩვენ ვიმღერებთ. დაიძინა. არა, ძინავს ეგრე არ არის, ანუ ეხა ჩვენ ვიმღერებთ, ხო მამი? ვიმღერო რა. ვაშკა ზამთარში გადადელოი ალახაზე და ჩვენებია ქართული ჩოხატაზე და ხუმი შეიძლება დავარდე მაღალთაზე და დაგებინე და ყმაბილი და დაყვაზე და შვილი მომბარეს. მე რა მოხდა მამი, მაგას რა უჭი? შვილიშვილი მაინც ქალი იყო. მამი, ნახევარი საათი მომეცი თუ ვაშკაცი არ გაგიბორო, მე ქალი არ ვიყო, მამი. დათუნა! მამი! დათუნა აღარ ამხავს, მამი! გავეკიდოთ შუ და უკაფოთ აგარი სიყვარა! გავეკიდოთ! ვაშკაცობდასი გაგდერო იალახზე და მიდი ხოშე, მიდი შვილე და ჩვენთან არის. მიდი!
გადაცემის პარტნიორია Coca-Cola.